Spartans! What is your profession? You see, old friend, I brought more soldiers than you did. We are with you, sire! For Sparta! For freedom! To the death! რატომ არის 300 გამორჩეული და დასამახსოვრებელი ფილმი? თუ ისტორიული ჟანრის მაყურებელი ხართ, გეცოდინებოთ, რომ ეს მიმდინარეობა არის ერთ-ერთი უძველესი და მრავლისმნახველი. ზოგადად, როდესაც რეჟისორები რომელიმე კონკრეტული მოვლენის კინოადაპტაციას იღებენ, ისინი ცდილობენ, რომ აღნიშნული მოვლენები მაყურებლამდე მიიტანონ საკუთარი ინტერპრეტაციით და ხედვით. ძალიან ხშირია, რომ რეალურ მოვლენებსა და ფილმს შორის არის ხოლმე გარკვეული შეუთავსებლობები, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ იმის ბრალია, რომ რეჟისორები აუცილებლად დებენ საკუთარ ხელნაწერს ნამუშევარში, რათა იგი კონკრეტული ნიშნით განსხვავდებოდეს სხვა პროექტებისგან და მაყურებლისთვის სიახლის და ორიგინალურობის მომტანი აღმოჩნდეს. ზუსტად აი ამ სტილზე მინდა საუბარი დღეს და მთავარ მაგალითად ჩვენ გვექნება ჩემთვის ზაკ სნაიდერის შემოქმედების მწვერვალი ფილმი 300. დიახ, ძალიან ხშირად ამბობენ და მეც მითქვამს, რომ მიუხედავად იმისა, რომ სნაიდერის შემოქმედება ყოველთვის რაღაცით გამოირჩევა და ყოველთვის უცხოა მაყურებლისთვის, მაინც ძალიან ხშირად ზაკი ფასდება როგორც ფანტაზიის არმქონე და უბრალოდ კომიქსებზე დაყრდნობით მომუშავე პიროვნება, რომელიც რეალურად ვერ იხედება ერთი კონკრეტული ნოველის მიღმა და ვერ დებს ფილმში ისეთ ნიუანსებს, რომელიც ერთგვარად გადახვევა იქნება ამა თუ იმ კომიქსის შინაარსისგან. მე ვფიქრობ, რომ ეს სტერეოტიპი, ასე ვთქვათ, სნაიდერმა დაანგრია ფილმით ბეტმენი სუპერმენის წინააღმდეგ. დიახ, ფილმს საკმაოდ ბევრი ხარვეზი და უარყოფითი დეტალი აქვს, ისტორიის ვერ გამთლიანებიდან დაწყებული, არასწორ დროს გამოშვები დამთავრებული, მაგრამ ეს არის პროექტი, რომელიც მორგებულია არა უშუალოდ მაყურებლის სურვილებსა და ერთ კონკრეტულ კომიქსზე, არამედ უშუალოდ რეჟისორის ხედვასა და ინტერპრეტაციაზე. ახლა რაც შეეხება უშუალოდ 300-ს, რატომ ვფიქრობ, რომ ეს არის საუკეთესო პროექტი, რომელზეც სნაიდერს უმუშავია და საერთოდ რა აქცევს მას ასეთ განსაკუთრებულად? საერთოდ, როდესაც ეს ფილმი პირველად ვნახე, ვიყავი საკმაოდ პატარა და რეალურად ვერ ვაანალიზებდი, თუ რატომ ტოვებდა ეს პროექტი ჩემში ყოველთვის განსაკუთრებულ და არნახულ სიმძაფრეს. ისტორიული ჟანრი თავიდანვე მიყვარდა და შემიძლია ვთქვა, რომ ბავშვობიდან დღემდე ძალიან ბევრ ნამუშევართან მქონია შეხება, მაგრამ 300-ი ამ წლების გასვლის შემდეგაც კი ზუსტად იგივენაირად აღძრავს გრძნობებსა და ემოციებს, როგორც დაუშვათ წლების წინ, როდესაც ჯერ კიდევ პატარა ვიყავით. ვფიქრობ, ახლა უკვე შეგვიძლია კონკრეტულად ვისაუბროთ იმაზე, რისი გადმოცემაც ადრე ალბათ არ შემეძლო. ფილმის მთავარი ისტორია ერთი შეხედვით საკმაოდ მარტივი და მოკლეა. მას შემდეგ, რაც ქსერქსე ბერძნული პოლისების წინააღმდეგ იწყებს უზარმაზარი არმიის შეკვრასა და მას წინააღმდეგ გალაშქრებას, სპარტის მეფე ლეონიდასი გადაწყვეტს, რომ მისი არმია ტერმოპილეს ვიწრო ხეობაში სულ რაღაც 300 რჩეული მეომრით შეაკავოს, რათა ბერძენთა მრავალრიცხოვან არმიას ძალების მობილიზების და ჯარის შეკრების შესაძლებლობა მიეცეს, შემდეგ კი შეტევისთვის მზადყოფნა გამოცხადდეს. ეს ამბავი და ისტორია ბერძენთათვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს სნაიდერისთვისაც აშკარად ცხადია, სწორედ ამიტომ ყოველი მნიშვნელოვანი დეტალი თუ სცენა აწყობილია განსაკუთრებული ყურადღებით. თავდაპირველად, რაც აუცილებლად უნდა გამოვყოთ და რაც ნამდვილად ტოვებს მაყურებელზე შთაბეჭდილებას, ეს არის შენელებული კადრების ოსტატური წყობა. საკმაოდ ხშირად ფილმებში არასაჭირო დროს გამოყენებული ნელი კადრები გაღიზიანებას და გადაღლილობას იწვევს მაყურებელში. შეიძლება ერთი ან ორი მომენტი გაალამაზოს ასეთმა ეფექტმა, მაგრამ როგორც წესი ყოველი მეორე კადრის შენელება თვალს საკმაოდ ძაბავს და პლუს ამას, თუ ყოველ სცენას ხელს არ აძლევს შესაფერისი ატმოსფერო, ეფექტი დანიშნულებას კარგავს და ჩანს როგორც ხარვეს. 300-ის ფილმში ძალიან ხშირია კადრების შენელება. თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ამ ეფექტის, ამ დოზით გამოყენება მე სხვაგან არსად მინახავს, თუ მინახავს კიდე ძალიან იშვიათად. თუ რეჟისორებს არ აქვს ზუსტი წარმოდგენა იმაზე, რისი თქმა, რისი დემონსტრირება უნდათ ამ შენელებული კადრით, ასეთ შემთხვევაში ჩვენთვის გაუგებარი და არასასიამოვნო საყურებელია ესა თუ ის სცენა. ფილმი თავიდანვე პირველივე წუთიდან, როდესაც ჩვენ ჯერ კიდევ ლეონიდასის დაბადებას და აღზრდას ვადევნებთ თვალს, ვხედავთ შენელებულ კადრებსაც. თანდათანობით ფილმის მსვლელობასთან ერთად ეს ეფექტი იზრდება და ვიტყვი, რომ ამით სნაიდერი დაუვიწყარი ეპოქალური კადრების შექმნას ახერხებს. მოცემულ ფილმში წამების შენელებას აქვს ორი კონკრეტული მიზანი, რაც სნაიდერს უნდოდა რომ ჩაედო და რაც აშკარად გამოუვიდა. This is Sparta! Thank you.
ფილმებში ეს ახდენ სპარტელთა ძალის დემონსტრირებას. სხვადასხვა რეჟისორებს აქვთ თავიანთი სტილი და შეხედულებოთ, როგორ უნდა წარმოაჩინონ პერსონაჟების ძლიერი მხარე. ზოგიშვის პირიქით მაქსიმალურად სწრაფი კადრებია სხვადასხვა პერსონაჟების ძლიერების გამოვლენის წყარო. გარკვეული ნაწილისთვის ბრძოლის დროს მოძრავი კამერა ქმნის დაძაბულ ეფექტს, რაც ჩემთვის სულაც არ არის მისაღები. რეალურად ასეთ სიტუაციებში ქორეოგრაფიც და რეჟისორიც თავს არიდებს სრული საბრძოლო სტილის გადმოცემას და მოძრავი კამერის წყალობით მაყურებელი რეალურად ვერ ხედავს თუ ვინ ვის წინააღმდეგ იბრძვის და ვინ სად იჭრება. სამასის ფილმში ჩვენ ყოველ დეტალს, ყოველი ხმლის მოქნევასა და მოწინააღმდეგის მოკლას ვხედავთ სრული კადრით. სპარტელთა მილიტარისტული და საბრძოლო შესაძლებლობები ცნობილია არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ თავის დროზე ცნობილი იყო მთელი საბერძნეთისთვის. ამიტომ მათი დაპირისპირება ქსერქსეს ულიცხო არმიასთან მოითხოვს ძალიან სპეციფიკურ მიდგომას, რათა მათი შესაძლებლობების დემონსტრირება სწორად მივიდეს მაყურებლამდე. ერთ-ერთ ეპიზოდში შუა ბრძოლის დროს ლეონიდასი გამოიყოფა მებრძოლებს და ჩვენ ვხედავთ ორ წუთიან სოლო შესრულებას. რეალურად ამ დროს კამერა კონცენტრირებულია მეფის ქმედებებზეც. ჩვენც რა თქმა უნდა მის ბრძოლას ვადევნებთ თვალს, რომელიც თითქმის მთლიანად შენელებული კადრითაა გადაღებული, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო დეტალი გათვალისწინებული. ჩვენ ვიცით, რომ სპარტელები იბრძვიან როგორც ერთი ორგანიზმი, როგორც ერთი მახვილი, ერთი ფარი, ერთი მუზარადი და ერთი შუბი. სწორედ ამიტომ იმის მაგივრად, რომ ლეონიდასის ქმედებები მოექცეს ფოკუსში და ის ერთგვარად გამოეყოს მისსავე ზურგს უკან მიმდინარე მოვლენებს, სნაიდერი ამჯობინებს, რომ უკანა ფონზე ასახული ბრძოლის სცენაც იმავე ხედვით მოაწოდოს მაყურებელს, როგორც ლეონიდასის კადრები, და ემათ გადაწყვიტონ, რომელს შეხედონ. მეფეს თუ უბრალოდ მეომარს. აგრეთვე შთამბეჭდავი მიგნება აშუბის მოძრაობებისთვის კამერის მიყოლება, რომელსაც ზაკი უკანასკნელ ბრძოლაშიც იყენებს. მოცემული სცენა, როდესაც უკვე სპარტელთა ფედი გადაწყვეტილია, მაგრამ მეფე უკანასკნელ შანსს იყენებს და შუბს ქსერქსეს მიმართულებით ისვრის. დააკვირდით, თუ როგორ ნაბიჯ-ნაბიჯუა ყოლდება მეფის მიერ ნასროლი შუბი ობიექტს, ზუსტად ისე, როგორც ქსერქსე დააბიჯებდა კიბის საფეხურებზე. ამ სცენას ცოტა ხანში კიდევ დაუბრუნდებით და უკვე სხვა რაკურსით შევაფასებთ. ზევით ვახსენო, რომ შენელებული კადრების გამოყენებას აქვს ორი მიზეზი. მეორე მოტივი, რატომაც სნაიდერი ხშირად იყენებს ამ სტილს, არის ის, რომ რაც შეიძლება ბუნებრივად და არა გამაღიზიანებლად შეინარჩუნოს კომიქსების სტილი. დიახ, ერთი შეხედვით უცნაურად ნამდვილად ჟღერს, თუ როგორ უნდა გააცოცხლო ისტორიული ჟანრის კომიქსი ის, რომ თითოეულ ფურცელზე დატანილი სურათი თან იყოს ეპიკური და თან არ იყოს ამოვარდნილი პირვანდელი სტილიდან. სნაიდერი ამასაც ახერხებს. ფილმში არის ძალიან ბევრი კადრი ისეთი, რომელიც ჩემი თქმის გარეშეც დაგანახებთ მსგავსებას კომიქსებთან, თუმცა ჩემ რჩეულებს ახლავე შემოგთავაზებთ. ეს ყველაფერი ბუნებრივია, არ მისცემ და მაყურებელს საკმარის ემოციასა და განწყობას თან რომ არ ახლდეს ატმოსფერო. ისტორიული ჟანრის ფილმებიდან ძალიან ცოტა თუ მახსენდება, რომელიც ასე ზუსტად და მოვლენებთან შერწყმულად ქმნის ატმოსფეროს. მოცემულ მომენტში შენელებული წამი არის ჩემი რჩეული. საბედისწერო მომენტი, როდესაც თითქოს სუნთქვა ჩერდება, ერთი წუთი იყინება, მუსიკა წყდება და ლეონიდასის მუზარად ნაჯახი ბოლოებს აჭრის. ბლარის სწორი და ზუსტი გამოყენება კიდევ ერთი უპირატესობაა, რაც ამ ფილმს გააჩნია. წეღან ვახსენე, რომ ლეონიდასის ბრძოლის სცენა უკან განგებ არ არის დაბლარული, რადგან ხაზია გასმული სპარტელთა ერთიან ძალაზე, მაგრამ არის ძალიან ბევრი მომენტი, სადაც უკანა ფონზე ბლარის დადება იდეალური გადაწყვეტილებაა. რეალურად დაბინდვის ეფექტი ხომ კონკრეტულ საგანზე პიროვნებაზიან სცენაზე კონცენტრირებაა. მაყურებლის თვალიც იქ არის, სადაც კადრი მეტად ხარისხიანად ჩანს. სამასის ფილმში ეს პირველ და მეორე ხარისხოვანი კადრები დალაგებულია მეტად ეფექტურად და საინტერესოდ. როდესაც ლეონიდასი წრთნის წარმატებით ჩაბარების შემდეგ სპარტაში ბრუნდება, ჩვენ ხედავთ მის პირდაპირ შემოსვლას კადრში. ლარი ნელ-ნელა იფანტება და გამარჯვებული მეფის სახე მეტად მკვეთრი და გარჩევადი ხდება. ბოლო ბრძოლაში, როდესაც ლეონიდას მოუკვე იცის, როგორ უნდა მოიქცეს, ის მიზანში იღებს ქსერქსეს და ამას მაყურებელი სწორად შერჩეული ბლარის წყალობით ზუსტად აღიქვამს. მიზანში ამოღების მომენტი იდეალურად წარმოაჩინა ფოკუსის ქსერქსეზე აღება. სიმბოლოები სნაიდერის ფილმში ყოველთვის იპყრობდა მაყურებლის ყურადღებასა და გონებას. როგორც წესი, ის მუდმივად ტოვებს ფილმებში ისერეგებსა და მეტაფორულ სცენებს, რომლის რეალური აზრიც მაყურებელმა ფილმის ყურებისას თუ არა ყურების შემდეგ მაინც უნდა გაიგოს. მაგალითად, სამართლიანობის განთიადის ფილმს ძალიან ბევრი მინიშნება აქვს დატოვებული თითოეული მოქმედი პერსონაჟის სოლო კომიქსებიდან. ამ მხრივ არც სამასია გამონაკლისი, თუმცა ზაკი აქაც ახერხებს და კონტექსტუალურ მეტაფორებს გვთავაზობს. ეფიალტესი სპარტელი, რომელიც ლეონიდას უკანასკნელ ბრძოლაში ღალატობს.
რა თქმა უნდა, კომიქსის ავტორს ჰქონდა იდეა, რომ ფიალტესი, როგორც დამძიმებული და უშნო სულის პატრონი მეომარი, აღეწერა სხვებისგან გამორჩეულად, მეტად საზარლად და დამთკუნველად. მის გარეგნობაზე ყურადღების გამოხვილებისას ჩვენ უნდა ვითვალისწინებდეთ, რომ როგორც ფრენკ მილერი, ისე სნაიდერი, ფიალტესის დეფორმირებული სხეულის ჩვენებით მისსავე სულით ანარეკლზე მიგვანიშნებენ, რომელიც აგრეთვე დეფორმირებული და დამახინჯებულია. უკანასკნელ ბრძოლაში ლეონიდასი მას ხანგრძლივ სიცოცხლეს უსურვებს, რადგან იცხოვრა მოღალატის სახელით და სულით იმაზე გაცილებით რთულია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. იგივე თქმა შეგვიძლია ქსერქსეს ვიზუალზეც, რომელიც აგრეთვე საგრძნობლად განსხვავდება ორიგინალი ვერსიისგან. თუ ფიალტესის გარეგნობით ხაზი მის სულიერ მდგომარეობას გაეცვა, ქსერქსეს შემთხვევაში მისი დამპყრობლური და განდიდებისგან სწრაფველი ბუნება მისსავე ვიზუალშია გადმოცემული. სპარტელთა ძალას, რომ უამრავ მომენტში აქვს ხაზი გასმული, ამას აღარ გავიმეორებ, თუმცა აღსანიშნავი, რომ ფილმი სპარტელთა სახეს გვიჩვენებს არა მარტო ლეონიდასის, არამედ რიგითი ჯარისკაცების ხელითაც. ამის ნათელი მაგალითია ასტინოსი, კაპიტნის ვაჟი, რომლის განცალკევებით ბრძოლის კადრები მრავლადაა ფილმში. თავად ლეონიდასი კი სპარსელთა ისრების ერთი მოძრაობი დამსხრავის მომენტში პირდაპირ აუტყებს მაყურებელს, რომ ტყის სიმრავლე არაფერს წვეთს, მაშინ როდესაც სპარტელთა გული საგულეში დევს. ისრებს სპარტელები არ იყენებდნენ, ეს ცნობილი ფაქტია. ისინი თვლიდნენ, რომ ისრის გამოყენება მეომრისთვის სიმხდალის გამოვლენის ტოლფასი იყო. არც ეს დეტალი გამორჩენია არც ფრენკ მილერს და არც სნაიდერს. 300-ის ფილმში სპარტელი კაცის ხელით ნასრულის არც ვერ იხილავთ. არ ვიცი, რამდენად ბანალურად ჟღერს, მაგრამ აუცილებლად უნდა გამოყო და აღნიშნო მუსიკა. წარმოუდგენლად შესილ ხორცებული კომპოზიციები, რომელიც რეალურად ყოველ სცენას თავიდან ბოლომდე ხატავს. კომპოზიტორმა იცის, თუ როგორ უნდა წარმართოს სცენა. მას აქვს შესაძლებლობა თავად განსაზღვროს, როგორ ემოციებს გაუმძაფრებს მაყურებელს ფილმის მსვლელობისას. საერთოდ ხომ ცხადია, რომ შესაფერისი მუსიკა ქმნის თითოეულ სცენას და მის გარეშე რეალურად იმ ეფექტის მიღწევა შეუძლებელია, რასაც ეკრანებთან მსხვილი ადამიანები ითხოვენ. ასე რომ 300 მუსიკალურადაც მოწოდების სიმაღლესია. მოკლედ, მეგობრებო, ეს გახლავთ ჩემი მოსაზრება, თუ რატომ მომწონს ეს ფილმი ასე განსაკუთრებით და რა აქცევს მას გამორჩეულად არა მარტო ამ ჟანრში, არამედ ზოგადად მსოფლიო კინემატოგრაფიაში. დღეისათვის კი ალბათ სულ ეს იყო, რისი თქმაც მინდოდა, გამიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, რას ფიქრობთ ზაკ სნაიდერის 300-ზე. მე კი დღეს ამით დაგემშვიდობებით, მადლობა რომ მიყურეთ. დროებით. And the promise this country holds.